ყველას მოგესალმებით. ესე იგი, პარიზის გუნდი PSG გახდა ჩემპიონთა ლიგის ჩემპიონი პირველად და საფრანგეთში ბატონო ჩემპიონთა ლიგის თასი უნდა ჩამოიტანონ და აქ დიდი ჟრიამული იქნება, რა თქმა უნდა. ეხლა მე მაგალითად ამ გუნდმა ყურადღება მიიპყრო იმით, რომ აქ ქართველი ფეხბურთელი თამაშობს, ხვიჩა კვარაცხელია. მე პირადად ამ თამაშისთვის არ მიყურებია, არც ვთვლი იმად ეხლა რომ ეს ვიდეო მე სპეციალურად ჩავწერო, რომ გამოვიყენო იმისთვის, რომ აი დღე-დაღამე არ ძინავს და აი იმის რა ქვია კვარაცხელიას იმას ფინტებს სწავლობ. არა, ანუ ფეხბურთელია, მე არ მაინტერესებს ფეხბურთი უბრალოდ ამ სპორტით, ადრე ვიყავი დაინტერესებული, როდესაც მაგალითად თამაშობდა ლუიშ ფიგუ, რონალდინიო, ზინედინ ზიდანი, ქეცბაიაც, სხვათა შორის ჭიჭვეიშვილი, ბატონო, ყაველაშვილი არა. ყაველაშვილისთვის არ მიყურებია, არ მოვიტყვი, არც მაინტერესებს. არც მისი ნათამაშები და არც მისი რაღაც რეზოლუციებზე იმის ხელის მოწერები რა. ეხლა რა მინდა ვთქვა, რომ არაფერი ისეთი ხო ჩემპიონთა ლიგა მოიგეს, ბატონო. კარგია, მოიგეს. კიდე მოაგებინოს ღმერთმა, მაგრამ რას ვამბობ, რომ ამის მერე რაც მოხდა, აი უბრალოდ ეს არ არის მოსაწონი რა. მე სპეციალურად შევაგროვე ვიდეოები, რომელიც ოღონდ ჩემი მოპოვებულია, ან მე კი არ გადავიღე, ინტერნეტში ვნახე უბრალოდ და ჩემს მენელს თქვა თუ არ ვნახია და მეც მიყურებს, აი რომ ნახოს უბრალოდ აი რა გააკეთა ხალხმა რა და ჩემი აზრით ვამბობ ესე რომ მე რო თქვა ანუ რაღაც სპორტის მინისტრი ვიყო, რაღაცა თქვა თან რაღაცა ეგეთი მიმართულება რომ აი პარიზის გუნდი მებაროს ან რაღაცა, მე მაგალითად გუნდს დავაკისრებდი ამ ყველაფერს გადახდას რა. ჯერ მე ვფიქრობ, რომ ეს ხალხი, ვინც გამოდის, ეს ფან-კლუბი, ხო? ნახევარფინალი მოიგეს, ქალაქი გადაწვეს. ფინალი მოიგეს, ახაც ქალაქი იმასახნეს, გადაწვეს. ყველაზე მთავარი, მანქანა ავტოსადგომზე დგას თავისთვის, ხო? აი არაფერი, მე რა რომ Toyota და იაპონური არის და ეხლა Renault არ არის და ისა Citroen. აი გამოთრევა, გადმოაყირავეს, დაწვეს რაღაცა, აი რა საქციელი არის. მე ვფიქრობ, აი ეს ფეხბურთის თქვა ფანები ვინც არიან, ხო? გასაგებია რომ ხო სპორტი მოგწონს, მეც ვარ სტადიონზე ნამყოფი კაცო და ისეთი თქვა, ანუ ისეთი აურა იყრება, რო არ გინდოდეს შენ შეიგინებ რა, ერთი ამისი და რაღაცა და დაიწყებ შენ ჩაერთვები რა იმაში. ხან ზოგი ახლა ისე იგინება, აი 3D განახებს, პირდაპირ ხედავ რა ამ ყველაფერს. მე მაგალითად 3D ფილმიდან არ ვიცოდი, ეს სტადიონებზე უფრო მივხვდი, იმიტომ რომ იქ ზოგი ისეთი ბილწიგინებით გამოირჩეოდა ბატონო, რომ აი რა ვიცი, აი პირდაპირ, ნუ დადგა სცენა რა, პირდაპირ არ დაჭირდებოდა რაღაცა იმის, ბევრი ფანტაზიის ჩართვა რა. ხო და ეხლა უყურეთ ვიდეოს და ჩემაც ისე ვამბობ კიდე რომ მე ვფიქრობ, რომ ეს გუნდს უნდა დაეკისროს ეს გადასახდელი რა და თვითონ გუნდმა და თავისი ეს კუმირები ვინც არიან და ვინც იცის რომ დიდი ფან-კლუბი ყავს, თავისი ფან-კლუბი უნდა აღზარდოს რა, უნდა აუხსნას რომ მე არ ჭირდება შენი ეს გამოსვლა და იმის ქვების როლები და რაღაცეები, ანუ გამოხატე ბატონო იყვირე რაღაცა, აქაც აი ჩემ ქალაქში სადაც მე ვცხოვრობ, მაროკო რო გავიდა მე მესამე ადგილზე, ანუ იმას ნახევარ იმას რო თამაშობდა მესამე ადგილისთვის თამაშდა. აი გადადგეს ქალაქი რა, აი რასაც ქვია გადადგეს და ნუ საფრანგეთმა რო წააგო ის ჩემპიონატი ხო აი ფრანგი მაინც აი როგორ გეუბნებით იცი იმას არ ვამბობ ეხლა რომ რაღაც იდეალიზირებას ვახდენ რომ აი ფრანგები არიან სასწაულები და რაღაც აი თებში აიღო და მიალეცა რა იმაზე და ჭიქა და მე გადაიხადა ის თახა გადაიხადა ხო მე ნუ ის აღზრდილი ტიპი არის და ეხლა მე მაროკოელებს ვუყურებ მანქანებზე დახტოვდნენ და რაღაცეები რა და ეხლა შენი მაროკოს მოგება ხო თუ გინდა თასი აიღოს 27 ჯერ ხო მანქანას რატომ მიფუჭებ თქვათ ხო ანუ და მე გამოვიდნენ მეზობლები და ერთი ამბავი იყო რაღაცა ნუ მე ჩემი მანქანა სპეციალურად დავაყენე ისეთ კუთხეში სადაც ვიცოდი რომ იქ არ არის აღსანიშნავი რა რაღაცა ხო კუთხეში ბნელ კუთხეში მაროკოს იმას მესამე ადგილი არ არის აღსანიშნავი რა უფრო გამოსაჩენ ადგილზე უნდა დაანახო ხალხს რომ აი ჩვენ რა გუნდი ყავს გამიგეთ ხო და თვითონ ამ ხალხს ხო ის ავიწყდებათ რომ მაროკო კი გავიდა მესამე ადგილზე, მაგრამ მაროკოში არ არის ეკონომიურად ისეთი მდგომარეობა, რომ აქ ფრანგებს ებლატაო ეხა რომ ჩვენ იცი საიდან ვართ, რაღაცა მაროკოდან და ასე შემდეგ და ჩვენმა დედოფალმა თქვენი ნაპოლეონი შეაცდინა და ასე შემდეგ. ხო, ეს ნუ ეს ისტორიული ფაქტებია, ეს ჩემი თემა არ არის. მაგრამ ეხა უყურეთ ვიდეოს და ნახეთ რა, უბრალოდ რა ხნა ხალხმა რა, დაანგრიეს ქალაქი რა პირდაპირ რა და
შემდეგ ვიდეოსაც შევეცდები რომ ხო ჩავწერო კიდე იმიტომ რომ რაღაც პატარა დრო გამომიშთა მაინც რომ იმას საუბრა აბა დროებით ხო და ნახეთ ახლა აი პარიზში როგორ აღნიშნეს ბატონო პარიზის PSG-ს გამარჯვება ხო ეს ის მაღაზიები არის რომლის თქვათ უფროსობას ეხო ჭყუა ბატონო და აი ესეთ მდგომარეობაში დაფარეს თავისი მაღაზიები იცოდნენ რა მოხდებოდა უბრალოდ რა და ამათი მაღაზიები გადარჩა მაგრამ უმეტესობა დაზიანდა რა ძარცვები იყო რა თქმა უნდა ბევრი მანქანიდანაც და მაღაზიებიდანაც ეს კიდე აი მართლა ვაი ამის პატრონს რა თასი დაიხატა ხელზე რომ 2025-ში გახდა PSG ჩემპიონი ვაი შენს პატრონს უბედურს Le business. Thank you, Jesus. God bless, man. Stay focused. Le business.